თქვა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ შემთხვევაში მე არ ვარ დებატებში ნაციონალურ მოძრაობასთან. გინდა გეწყინოთ, გინდა არ გეწყინოთ. მე მგონია დღეს პოლიტიკური მხარდაჭერა და ის საქმეები, რა საქმეებსაც ქართული ოცნება აკეთებს, რეალურად ისინი ამობენ ჩვენ სათქმელს და ისინი არწმუნებენ ჩვენ ამომრჩევლს, რომ ხმა მისცენ ქართულ ოცნებას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. აქედან გამომდინარე, მე მინდა ვთქვა, რომ თუ საზოგადოებას აქვს ეს კითხვები, ჩვენ ამ კითხვებზე ყოველთვის უპასუხებთ, მაგრამ მაგალითად, თამასი დაწესებული ადგილობრივი არჩევნებისათვის, საპრეზიდენტო არჩევნებზე გამართლდება ადგილობრივი არჩევნებისათვის. მე მგონი მართლა უფრო სავალალოა.